ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში საქართველოს მხარდამჭერი აქტი კვლავ წარადგინეს. წარმომადგენელთა პალატის ახალშემადგენლობას დოკუმენტი საქართველოს მეგობართა ჯგუფის თანათავმჯდომარეებმა, კონგრესმენებმა ადამ კინზინგერმა და ჯერი კონოლიმ წარუდგინეს. დოკუმენტი საქართველოს დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტის მიმართ ამერიკის შეერთებული შტატების მუდმივ მხარდაჭერას ადასტურებს. მასში აღნიშნულია, რომ სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის ოკუპირებულ რეგიონებში რუსეთი არეულობას აღვივებს, დახმარებას უწევს სეპარატ ისტულ მოძრაობებს და ადამიანის უფლებების სერიოზულ დარღვევებს ახდენს. საქართველოს მხარდამჭერი აქტი მხარს უჭერს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების დარღვევაში პასუხისმგებელ პირთა მიმართ სანქციების დაწესებასაც. 12 წელზე მეტი გავიდა, რაც რუსული ჯარები შეიჭრნენ და მოახდინეს საქართველოს მიწების ოკუპაცია. თუმცა მიუხედავად ამისა, რუსეთის მიერ ადამიანის ძირითადი უფლებების დარღვევის პირობებშიც კი საქართველო დაუღალავად მუშაობდა დემოკრატიის განვითარებისა და თავისი ხალხის დამოუკიდებლობისთვის. ამ მიზეზებიდან გამომდინარე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ხელახლა წარვადგენთ ამ კანონპროექტს. მე, როგორც საქართველოსთან მეგობრობის ჯგუფის თანათავმჯდომარე, მტკიცედ ვდგავარ ჩვენი ქართველი მეგობრების გვერდში რუსული აგრესიის წინააღმდეგ ბრძოლის პროცესში. მინდა მადლობა დავუხადოთ ჩემს კოლეგას, კონგრესმენ კონოლის, თავისუფალი და დემოკრატიული საქართველოსადმი თავდადებისთვის, აცხადებს კონგრესმენი ადამ კინზინგერი. მიამაყება, რომ კვლავ წარვადგენ საქართველოს მხარდამჭერ აქტს, რომელიც განამტკიცებს ამერიკის შეერთებული შტატების და საქართველოს პარტნიორობას. ეს კანონპროექტი კიდევ ერთხელ ნათლად აჩვენებს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს სუვერენიტეტს, დემოკრატიულ განვითარებას და უსაფრთხოებას, განსაკუთრებით რუსული აგრესიის პირობებში. როგორც ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი მოხარულია, რომ მოცემული დოკუმენტი ადასტურებს იმას, რომ საქართველო დიდი ხანია ნატოს ასპირანტი ქვეყანაა, აღნიშნა კონგრესმენმა ჯერი კონოლი. ამერიკის კონგრესში საქართველოს მხარდამჭერი აქტის კიდევ ერთხელ წარდგენას უპრეცედენტოს უწოდებს საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალგალიანის თქმით, ის ფაქტი, რომ კონგრესის ახალი შემადგენლობა კვლავ მნიშვნელოვან ადგილს უთმობს საქართველოს საკითხს, მიანიშნებს იმაზე, რომ საქართველოს შტატების აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების დღის წესრიგში მუდმივად არის. ეს არის კიდევ ერთხელ დადასტურება ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის ორპარტიული მხარდაჭერისა საქართველოს მიმართ და ასევე იმ უაღრესად მნიშვნელოვანი და ღრმა სტრატეგიული თანამშრომლობის და პარტნიორობის, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის არსებობს. კიდევ ერთხელ არის აღიარებული და ხაზგასმული ის მნიშვნელოვანი დემოკრატიული რეფორმები, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება ახორციელებს, მათ შორის თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების კარგი პრაქტიკით. უაღრესად მნიშვნელოვანია მხარდაჭერა, რომელსაც კონგრესმენები უცხადებენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს, ასევე გამოთქვამენ საკუთარ კაცრ და დამგმობით პოზიციას მიმდინარე ოკუპაციასთან და რუსეთის მხრიდან აგრესიასთან დაკავშირებით. ასევე არის საუბარი სანქციებზე იმ პირებთან მიმართებაში, რომლებიც არიან მსჯავრდებული და არის ასევე მინიშნება 42-ა ტატუნაშვილის სიაზე, ბმაში სწორედ ამ სიასთან დაკავშირებით.